Tragistă, tarihii romelici gorele bistris განსაკუთრებით მძიმეა. 15 წლის წინ ამ დღეს რუსული ავიაციის მიერ ქალაქის დაბომბას ყველაზე დიდი მსხვერპლი მოჰყვა. Მშვიდობიანი მოქალაქეების გარდა რუსეთის დაბომბას სასწრაფო დახმარების ექიმიც მსხვერპლად დაიჭრა თობით ადამიანი. Გორი მაშინ ცეცხლი სალში იყო გახვეული, ადგილობრივები კი შველას ითხოვდნენ. Გორის ომის ქრონიკა ერთ სიუჟეტად ჩვენმა ჟურნალისტმა ნიკა გაბლიშვილმა შეკრა. Gori Rusetis sabrzolo aviatsiis samizne zustat 15 tslis cin gakhda. Agustos omis dros Rusetis aviatsiam Gori pirvelad 9 agustos dabomba. Goris tavze gamochenili ramdenime bomdamshenidan jer tsitel mashkhalebs istrodnen. Mere mogvlodnelad dabla daeshnen da khalakis dabomba daiqes. Khalakis or svadasva ubanshi rusuli ch'urvebi ramdenime tsamis intervalit tsvioda. Tsetskhlis kvamshi iqo gakhveuli kombinatisa da verkhvebis dasakhlebebi. Lian didi ubedroba iqo arasodes ar damavichqleba rom miuliode teni jari da is iqo tankebi modiodnen da gaiare chkhara dei da gaasari akedana manam tsotskhali khar aramdan moklato da sutirili tsavedi ese igi arasodes ar damavichqleba chem sobelshi is bichebi arasodes ar damavichqleba ibati damtsvari ibati danakhshirebuli da iseti ubedroba iqo arasodes chem tvalebidan ar tsaichleba is tersa rusul tersa ქალაქში ვიყავი გამოსული და ყველა გარბო და მე ავედი სოფელში რინისხიჩი ვცხოვრობ ტანკები მოდიოდნენ და მე არ ვიცოდი რა ხდებოდა იმ წამებში მე შვილიშვილები მყავდა აქ და სასწრაფო დავრეკე თბილისში რომ წაეყვანათ რამის ჭკუიდან გადავედით მთელი ოჯახი რავი ვინსად გავქცეულიყათ არ ვიცოდით სხვერპლი დიდი იყო თუმცა ეს რუსებმა არ იკმარეს და ოკუპანტების საბრძოლო ავიაცია ქალაქის დაბომბას კვლავ განაგრძობდა ჭურვები ჩამოყარეს სატანკო ნაწილისა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე. Ქართველი ექიმები, ჯარისკაცები და რეზერვისტები დაჭრილების გადაყვანას საავადმყოფოში ვერ ასწრებდნენ. Იმ დღით კომბინატის დასახლებაში საავიაციო დაბომბას 9 მშვიდობიანი მოქალაქე მსხვერპლა. 9 აგვისტოს ომში ჩემი შვილი ზაქარია პირიკაშვილი დაიღუპა. Სატანკო რო დაიბომბა. Ik მსახურობდა ჩემი შვილი და იმ დაბომბვაში მოხვდა. 9 აგვისტოს საღამოთი სახლში რომ მივყვანეთ მეჯვრისხევში სოფელ მეჯვრისხევში მე და ჩემი მეუღლე ფაქტიურად მიცვალებულთან მარტო კინები აღმოჩნდით. Მაღაზიის საშინელება რაღა უნდა იყოს და რაღა უნდა ვთქვა. Მას მერე ჩემი ცხოვრება დამთავრებულია. 9 აგვისტოს დაბომბას უფრო დიდი მსხვერპლი მოჰყვა ვერხვების დასახლებაში. Მშვიდობიანი მოქალაქეების გარდა რუსეთის დაბომბა შეეწირა სასწრაფოს დახმარების ექიმი. Ერთ-ერთი კორპუსის პირველ სართულზე გორის სასწრაფო დახმარების ოფისი იყო განთავსებული. დაბომბისას შენობა დაინგრა, დაიღუპა ერთი ექიმი და მძღოლი. Კიდევ ერთი ექიმი მძიმედ დაშავდა. 2008 წლის აგვისტოს ომი ყველაზე ალბათ ერთ-ერთი უდიდესი ტკივილი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მათ შორისში და ქართლისთვის თვითონ აი ამ მოედანზე რაც ხდებოდა ბომბები ცვიოდა დაიღუპა უამრავი მშვიდობიანი მოსახლეობა ასევე სამხედრო ნაწილისა და საპოლიციო შენაერთების ბევრი ახალგაზრდა რომელიც ჩვენი ქვეყნის გენოფონდია და ფიქრობთ რომ ყველანაირად უნდა შეუწყოს ზოგადად ხელისუფლება იმ პროცესს ხელი რომ არადროს ასეთი პროცესების ესკალაცია აღარ მოხდეს მაქსიმალურად. Რა თქმა უნდა დაზღვეული არაფრისგან არ ვართ. 9 აგვისტო 15 წლის წინ თუ გავიხსენებთ ჩვენთვის და ჩვენი ქალაქისთვის ძალიან ტრაგიკული დღეა, როდესაც ოკუპანტებმა დაგვიბომბეს ქალაქი და თქვენ ძალიან თქვენ არ გეხსოვებათ პატარები იყავით, მაგრამ ჩვენ გვახსოვს რომ უამრავი სხვერპლი ყავდა ამ დღეს და ყველანაირი ბომბი გამოიყენეს კასეტურს ეძახიან ისეთიც კი რომელიც გაფანტული იყო მთელ ქალაქში მისი ანასხლეტები. 9 აგვისტოს გორისა და მიმდებარე სოფლების დაბომბვისას 25 ადამიანი დაიღუპა. დაშავდა 128. რუსული ავიაციის მიერ ზუსტად 15 წლის წინ 48 ქართული სოფელი დაიბომბა. Goris dabomba momdevno dgheebshits gzeldeboda. 13 agvistos ki Rusetis armiam khalaki srulad daikava.